ხმა როგორ მოგესალმებით მიუნხენის გულიდან მარიენპლაცის მოედნიდან, სადაც ამ ქალაქის ძირითადი სანახაობებია თავმოყრილი. მინდა დიდი მადლობა გადაუხადო ზუმო საქართველოს, რომელიც უზრუნველყოფს როგორც მოგზაურობის სპონსორობას, ისე ჩვენს დარეფრეშებას. დამოღებული გვაქვს ფორთოხლის და ბროწეულის ნატურალური წვენი. მე როგორც ფორთოხლის მოყვარულმა არ დავუთმე გიორგის და ვიყო ჩაღე. ბროწეული, მაგრამ სამაგიეროდ ორივე 100% ნატურალური. ასევე ჩვენი სპონსორია ტურისტული კომპანია Munich Travel, სადაც მუდამ სეზონია. რაც შეეხება სეზონს, გვეგონა ჩამოვედით გაზაფხულზე, მაგრამ დაგვხვდა თებერვლის სამინდი ძალიან ცივა და ერთის მხრივ ეს ცუდია, მაგრამ მეორეს მხრივ კარგია, რადგანაც ტურისტები არ არის ბევრი. მიუნხენში ვართ ერთი დღით და სულ რაღაც ერთი დღით და მაქსიმალურად ვეცდებით დაგათვალიერებინოთ ეს ქალაქი თუ რა შეიძლება მოასწრებთ ერთ დღეში მიუნხენში. ეს მოვლენა ხდება მხოლოდ დღეში 3-ჯერ 11, 12 და 17 საათზე. ჩვენს გაგვიმართლა და მოვესწარით ამ რატუშის კოშკზე ზარების რეკვას. ესეც ჩვენი ჯულიეტა და თუ მის მკერდს ხელს შეახებ, ნამდვილი სიყვარული გეწევა ცხოვრებაში. აი ასეთი ლეგენდაა, როგორც გავიგე. იო, რა სიტყვა? ხო შეახებთ. ეს არის წმინდა პეტერის ტაძარი, რომელიც მთავარი მოედნიდან სულ რაღაც 30 მეტრშია. გეტყვით იმას, რომ წმინდა პეტერის ტაძრიდან ზემოდან მიიჩნევა არაჩვეულებრივი ხედი მთლიანად მიუნხენის, მაგრამ გზობა დაკეტილია და ვერ მოხვდებით ზემოთ და ვერ ვიხილავთ მიუნხენის შესანიშნავ ხედს. ახლა კი ვაპირებთ გადავინაცვლოთ მიუნხენის მთავარი საკათედრო ტაძრისკენ. ეს არის მიუნხენის სავიზიტო ბარათი, რომ ახლა უბრალოდ რომ აკრიფოთ Google-ში მიუნხენი. პირველი რასაც ნახავთ, ეს იქნება ზუსტად ეს საკათედრო ტაძარი. მაშასე წავიდეთ. მოვედი მიუნხენის სავიზიტო ბარათთან, ღვთისმშობლის საკათედრო ტაძართან, მაგრამ როგორც ხედავთ, არის რეკონსტრუქციაში, არ აქვს ის ეფექტი, როგორც მაგალითად აქვს ფოტოებში. და ჯამში სიმართლე გითხრათ ცოტა იმედები გამიცვლდა, რადგანაც არ მიყვარს ხარაჩოები იმ ლამაზ ნაგებობებთან, რომელზეც დიდ იმედებს ვამყარებ, რომ გადავიღებ ლამაზად და მექნება ძალიან კარგი ფოტოარქივი. გარედან მართალია ხარაჩოებია, მაგრამ შიგნიდან არის ძალიან ლამაზი სანახავი, ასე რომ ერთი თვალით შიგნიდან მინდოდა გადაღება, მაგრამ როგორც ხედავთ არ მომწეს ამის უფლება, მაგრამ არ აუშავს, არ გადავიღებ და ეგ იქნება. მიუნხენის ქუჩებში სეირნობისას კათოლიკური ბზობის დღესასწაულსაც შევესწარით. ეს იყო წმინდა ბენოს ტაძარი, ძალიან ლამაზ და შთამბეჭდავი სანახავი იყო, ასე რომ მიუნხენში ყოფნისას აუცილებლად ესტუმრეთ. შიგნით ვერ შევედით, რადგანაც როგორც ხედავდით, იყო ბზობის დღესასწაული და ფაქტობრივად შესასვლელ კართან იდგა მამაო. ველოსიპედებს აბსოლუტურად ყველგან შეხვდებით, სახლის ნებისმიერ კუთხეში, შენობის ნებისმიერ კუთხეში, ბაღებში, სკვერებში, მოკლედ ყველგან და ფაქტობრივად ამ ქალაქში ასაკს მნიშვნელობა არ აქვს, ყველა მაქსიმალურად ცდილობს იცხოვროს ჯანსაღი ცხოვრების წესით, იმოძრაოს არა საზოგადოებრივი ტრანსპორტით, არამედ ველოსიპედით, რაც რა თქმა უნდა ჩემი აზრით მისასალმებელია და სამაგალითოა.
ჩვენ ვიმყოფებით მსოფლიოში ყველაზე დიდ პარკში, ეს არის ინგლისური ბაღი. იგი მიუნხენის ერთ-ერთი აუცილებლად სანახავი ადგილია. ინგლისური ბაღი იმიტომ შეერქვა ამ ადგილს, რომ რეალურად ინგლისურ სტილში არის გაშენებული აქაურობა და პრინციპში ინგლისელმა დააპროექტა. როგორც დასაწყისში აღვნიშნეთ, დღეს რეალურად ერთი დღე გვაქვს სრული და ფაქტობრივად ამ პარკის სრულად შემოვლას ვერ მოვასწრებთ. ჩვენ უბრალოდ განტვირთვისთვის მოვედით, ცოტას დავისვენებთ და გავაგრძელებთ უკვე ისევ ხმაურიანი ქალაქის დათვალიერებას. ინგლისური ბაღი არც სერფინგის მოყვარულებს უცრუებს იმედებს. რა დაგიმალოთ, დღეს ცოტა დავიღალე, ბევრი სიარულის შემდეგ პატარა რეფრეში არ მაწყებია. ესეც პრეზიდენტის რეზიდენცია, რომლის წინაც ულამაზესი ბაღია გაშენებული. ეს ის მომენტია, როდესაც მოლოდინი და რეალობა რადიკალურად განსხვავდება ერთმანეთისგან. სამწუხაროდ აქაურობა რეკონსტრუქციის ქვეშ არის და ისეთი ეფექტური გარემო არ არის. ეს მოგზაურობის განუყოფელი ნაწილია, არასდროს ხარ დაზღვეული იმედგაცრუებისგან. ქალაქის მასშტაბით არსად შემხვდა მაგნიტები და პირველი შემხვედრთან შევიძინე და ისიც 4 ევროდ მართალია ცოტა ძვირია, მაგრამ სულ არ არაობას ჩუბი. ბემვეს მოყვარულებო არ გადართ. გიორგი, ბემვე გირჩევნია თუ მერსედეს? მერსედეს. ესეც ასე მეგობრებო, მოვედით ბემვეს ცენტრში, ნუ ცენტრი არ არის, ეს არის მუზეუმი, ეს არის საგამოფენო სივრცე, აქ არის ძალიან ბევრი მაგარი მანქანა. მოკლედ ავტომობილების და განსაკუთრებით კი ბემვეს მოყვარულებმა ამ ადგილს აუცილებლად უნდა ესტუმრონ. მიუხედავად იმისა, რომ მე მერსედესის გულშემატკივარი ვარ, მარიამი ცოტა ბემვესკენ იხრება და დამიყოლია დღეს ვესტუმრო სწორედ ამ ადგილს. დააკომენტარეთ, ნახოთ ჩვენი მაყურებლებიდან ვის უფრო მეტი გულშემატკივარი ყავს, ბემვეს თუ მერსედესს. სიმართლე გითხრა? არა, ესეთი არის. რუსთავის გზებზე. რუსთავის გზებზე ცოდოა. ახლა კი დადგა დრო შევარჩიო მანქანა, რომელსაც მიყიდის ჩემი მეუღლე. ეს პატარა წითელი კუსკუსა მანქანა შევარჩია, ასე რომ გიორგი დაჯექი. იმონება აქვს, ვერ დაუწუნებთ ნამდვილად. მანქანის ხელა სულ არ არის, რომ გაიზრდება, მერე შეიძლება დავფიქრე ყიდეს. მოგეწონა რამე? აი მარიამ, შენი ზომა მანქანა ვიპოვე, ამას გიყიდი თუ გინდა. თვალიერებისგან დაღლილ შეგიძლიათ მოგზანდეთ ამ პატარა გოლფ ცენტრში და გაერთოთ, განიტვირთოთ, დაისვენოთ, ნუ რაც გინდათ ის გინდა. და ამ ყველაფერს რომ ვერ შეიძენთ, გული გადააყოლოთ. ქვედა სართული მოვიართ, ახლა ზემოთ ავიდეთ და ვნახოთ რა.
გიორგიმაც იპავა თავისთვის სათამაშო. მე ესეთი თუ მაგალითად ოჯახთან ერთად მოგზაურობთ და ყავთ ბავშვები, აქ არის ძალიან ბევრი სიმულატორი და შეგიძლიათ შულებთან ერთად გაერთოთ. ჩვენი მიუნხენური თავგადასავალი აქ მთავრდება. ცოტა აგვიცივდა და ბოდიშს გიხდით ჩვენი შეფუთნულობისთვის. ცოტა არა, საკმაოდ აგვიცივდა, მთელი დღის განმავლობაში საკმაოდ ციოდა. უბრალოდ გაზაფხულზე ჩამოვედით, მაგრამ ზამთარია და დაახლოებით თებერვლის ამინდები. კი ბატონო და ყველაფერი დაკეტილია, რაც განპირობებულია პრინციპში კვირადღით, მაგრამ ეს არ არის ამ ქალაქის ბრალი, ეს თვითონ აქაური წესია. დიდი იმედი გვაქვს, რომ მომავალი მოგზაურობა, რომელიც უკვე პრაღაში გაგრძელდება, იმედებს არ გაგვიცრუებს და შევხვდებით ძალიან მალე. დარჩით არხზე, შემდეგი ვლოგი იქნება პრაღიდან. ნახოთ იქ რა გველოდება. ნახოთ.